ერთი ქუთაის, ერთი გარდაბანს, ერთი ჭიათურასა და ერთი ვარიანს. პირველი ფინალი იქნება ასეთი შალვა ბევიძე და ანდრია ბუსხრიგიძე ორივე თბილისი. შალვა ბევიძე გახლავთ ობზის იყო ის ევროპის ჩემპიონატის მესამე პრიზიორი, ჯერ მოსწავლეებში 15 წლამდე და შემდეგ ჭაბუკებში 17 წლამდე. მისი მეტოქია ასევე თბილისელი ანდრია ბუსხრიგიძე. ბუსხრიგიძემ 3 ბრძოლა მოიგო, ფინალამდე ბევიძე მოვიდა. ნახევარფინალში ბევიძემ დაამარცხა საბა ჩაფიძე, გურჯაანელი 5-0 და ბუსხრიგიძემ მოუგო თედო ხაფთანს. თედო ხაფთანი თბილისელი და საბა ჩაფიძე გურჯაანელი გავიდნენ ამ ზონაში მესამე ადგილზე. დაიწყო პირველი რაუნდი. შალვა ბევიძე, ანდრია ბუსხრიგიძე. შეტევაში გადავიდა ბუსხრიგიძე დასაწყისიდან, მაგრამ ბევიძე ჯერჯერ უმკლავდება, უკან იხევს და დარტყმად მოხდები არ გაუშვია. აქ მარჯვენა ზუსტი იყო ბუსხრიგიძის შესრულებით. კარგად აიცილა შემდეგ ბევიძემ. კიდევ ერთი მარჯვენა. შეუტია ახაც ბუსხრიგიძე, შეტევაში უმეტესად ლურჯი კუთხეა. კარგად აიცილა კიდევ. ზუსტი იყო მარჯვენა ბევიძის შესრულებით. კიდევ ერთი მარჯვენა ბუსხრიგიძის. ბოლო 10 წამი პირველი რაუნდის. კარგად შეუტია აქ ბევიძემ, კარგი მარცხენა კიდევ. ბოლო 10 წამიანი შეტევი შეიძლება პირველი რაუნდის მოიგო. კი, ასეც არის, შალვა ბევიძემ მოიგო პირველი რაუნდი 5 მსაჯის აზრით.
მეორე რაუნდი. მეორე რაუნდი. კარგი მარჯვენა აქვს ბერიძის. კარგი მარჯვენა. პასუხი ბუცხიკიძისგან. კარგად შეუტია კიდევ ერთხელ ბერიძე. მარჯვენა ზუსტი იყო. მოსობაში ალბათ ბოლო წამებიც მიმდინარეობს უკვე მეორე რაუნდის. ასეც არის ბოლო 10 წამი მეორე რაუნდის. გახსენებთ ახლავე შედეგს. მეორე რაუნდის მოიგო შალვა ბერიძემ. განიმტკიცა მან თავისი უპირატესობა 28 უთუემ საჩთან. შალვა იყო ბოლო წლებში მუდმივად არის ჩემპიონი, 15 წლამდელებშიც ყოფილა ჩემპიონი, შავშანი იყო 17-ში და წელს ხდება, შეგვიძლია ესე ვთქვათ, უკვე ახალგაზრდებში. შემდეგი ფინალში თბილისელი მონაწილე აბრეყოლება ემილ ისმაილოვი, გარდაბანი და გიორგი კილოსონი. ბუცხიკიძეს სხვა გზა აღარ აქვს, შეუტევს რა თქმა უნდა. თელ ძალას დახარჯავს ახლა ამ ბოლო 3 წუთში.
კარგი მარცხენა კიდევ ერთი ბერიძის შესრულებით თავის აწევისკენ მოუწოდა ჯავახაძემ ჩალვა ბერიძის კარგად დაახვედრა ისევ ბერიძე თასმა გაიხსნა ჩალვა ბერიძის მე კარგად ირბინა შალვა ბერიძემ შეიძლება ვთქვათ ეს ყველაფრისგან დაიცვა თავი თვითონაც ჰქონდა დარტყმები შვენივად იმოძრავა რინგზე და აღარ უნდა მოხდეს ახლა ის ვერ გახდეს საქართველოს ჩემპიონი ახაც გამოვიდა ბრძოლით შავშანი იყო ჭაბუკებში ჩემპიონი, ანუ 2009-იანია, მას შეუძლია ტაილანდის ტურნირზე ვილაპარაკეთ ჩვენ და სენეგალის ტურნირზე, იქ ანუ სენეგალში იმართება კიდევ ერთხელ გავიმეორებ ნოემბერში. სოფლიოს ახალგაზრდული ოლიმპიადა და იქ უფლება აქვს მონაწილეობის ესასაკი კი არის, მაგრამ შეზღუდვა აქვს 2009-ში დაბადებულებს და 2008-ის ნოემბერში და დეკემბერში გადადაბადებულებს. ანუ რეალურად 2009-იანების ტურნირია და მისი შესარჩევი ტურნირი იმართება უკვე მარტში თაილანდში და სავარაუდოდ ჩალვა ბერიძე წარმოადგენს იქ საქართველოს. დასრულდა ეს ბრძოლა, ჩალვა ბერიძე ხდება საქართველოს ჩემპიონი ახალგაზრდებში 50 კილოგრამში. უცოდ ჩალვა ბერიძეს ბიშოპ ამ ბრძოლაში გამარჯვება და საქართველოს ჩემპიონის ტიტული საჯეთის ერთიანი გადაწყვეტილებით მოიპოვა. წითელი კუთხე ჩალვა ბერიძეს ფილისი. მარკ ანგარიში AFF-ში 30 და 27, ანუ 3 რაუნდი მოიგო ყველამ საჯთან ჩალვა ბერიძემ.